განახლება მე ვიტყოდი ასე უფრო გარე სამყაროსთვის ვიდრე ჩვენთვის ჩვენ სამყაროში ძალიან კარგად ვიცით ვინ რას და ვინ ვის უჭერს მხარს მაგრამ დაინახოს თქვენ სოფლიო თუ რაოდენ შეკრულები ვართ იმისათვის ქვეყანაში დავამკვიდროთ მართლიანობა ბოლო მოუღოთ ამ უსამართლობას ბოლო მოუღოთ იმ უწესობას რაც ამ ხელისუფლებამ დაამკვიდრა რატო უჭერ მხარს ადიერ მარტორო თენი ქონება და თენი მონაკრება შეგზავნის ეს აკეთებს ეს ხელისუფლება იბრაელს ვაქავდა მივარო ეს როგორ უსამართლობა არის სუბრაფე და ძინასარ ყველაფერში ხდის ძინასარ ამოდენა გადასახადები დიხს ეს რო დადგება ამას ვიშა და რამე ჭირდება ეს ათმა გადაიხდის ვერე და ჩვენ ვერში დაგვიდგება მე რაღაც ლექსაც აჩვენ სამი ოთხი ლექსი სხვა მიუძღვი ერთი პატარა რაღაც მოხრებული კიდე სხვა მაქვს ხო ვიცაზე მოა კაცი რომელმაც უნდა გაჩინოს ეს აი ეს კაცია ჩვენი ასაკის ადამიანები მისაც რომ ჩვენს მომავალს ნათელი ქონოდეთ ვარდისფერი ცხოვრებით ვარდისფერ ფერებში ენახოთ ჩვენი ნაცამები საქართველო ჩვენი მრავალგზის ტანჯული ქართველი პოლიტიკური პატიმარი 2006 წლიდან დღემდე იმყოფება საშუალოსულების დაწესებულებაში რა თქმა უნდა უკანონო ანუ პოლიტიკური პატიმარია გუშინ იყო სასამართლო და მეორე დღეს უდოზე უარი ამიტომ დღეს დილით საშუალოსულების სამინისტროსთან გავაპროტესტეთ ეს სასამართლოს გადაწყვეტილება და ეს ველოდებით სხვა იმედი არ გვაქვს ველოდებით არჩევნებს რომ მოცილდეს ეს უკანონო და გაუმაძღარი მთავრობა რომელიც იკვებება პატიმრების და ადამიანების ხარჯზე სამართლიანობაზე საუბარი. ნიშარის უსამართლო კაცი ფაშისტი და ხალხის მოწამე. და ნაძირამა.